კითხვა გაისმა ესეთი, რომ რა მოხდა, ხო? დღეს რატო ვიგინე და რატო გაგინეთ ყველას დიდა რა. ეხლა მე წინასწარ გაგაფრთხილებთ, რომ წყევლა გაგზავნილი იცოდე რა. ვიდეოში ვიწყევლები. და წყევლა ყველა იმ ადამიანზე გაგზავნილი, ვინც მე დამიწყებს ან ირონიით საუბარს, ან ტინგიცურიანი საუბარს, ან ჩემს ლანძღას, ან ჩემს გინებას, რა. თუ რამე გამოსათქმელი გაქვთ თქვენი გულიდან, რაც ეწინააღმდეგება ჩემს საუბრებს, ჩვეულებრივი ენით დაწერეთ, ადამიანური ენით და არა იმ ირონიული და რაღაც სისულელეების ენით. იოანე, დადე, არ გადაგივარდეს, დედიკო. მე ეხლა მინდა ვისაუბრო, რატო ვიყავი გამწარებული ესე ძალიან მაგრად დღეს. ეგა მე თქვენ გაჩვენებთ ერთ სურათს რა. ყველა ადამიანი, ვინც ჩემს ლანძღვას დაიწყებს, ან წყევლას, ან გინებას, იცოდეთ, გაფრთხილებთ წინასწარ, რომ წყევლა არის თქვენზე რა, გაგზავნილი პირდაპირ ღმერთთან იესო ქრისტეს სახელით. ჩემგან, ვინც მე დამწყევლით, ან ვინც მე ირონიულად დამიწყებთ ლაპარაკს, ან ვინც ჩემზე ცუდ სიტყვით, თქვენი საწინააღმდეგო აზრი შეგიძლიათ გამოთქვათ, მაგრამ არა დამპლური ენით რა. აი ეს ადამიანი იყო მოსული დღეს სწორედაც იმ განცხადების ნიადაგზე, რაც მე განვაცხადე, რომ მე მივდივარ პატრიარქთან, რომ ჯერ ეგერთიც გავიგო რა სიტუაციაა. გადასემენ, არ გადასემენ ჩემს იქ სტუმრობას. არ გადასცეს ჩემი იქ სტუმრობა. მეორე ის, რომ ადამიანები მოვიდნენ იქ, დაინტერესებული ადამიანები, რომლებსაც ერთმანეთზე შესტკივათ გული, თავიანთ მამულის შვილებზე შესტკივათ გული. აი ამ ადამიანისგან, ზუსტად ამ ადამიანისგან გავიგე, რომ თურმე წელიწად ნახევარია თითქმის უკვე გასული, რაც ეს ადამიანი თქვენ ხედავთ სურათზე, აი რა ლევან ფანცულაია, ხო? თუ სწორად წავიკითხე. აი ეს ადამიანი თურმე, როდესაც სამებაში შესულა და სამების ჯვარზე ქუდი უხილავს, თქვენ იცით ქუდი რისი სიმბოლოა, თქვენ იცით ქუდი არის სატანური სიმბოლო, ქუდი ჩამოუღია და გაუნადგურებია. ეს იმას ნიშნავს, რომ ამ ადამიანმა ლევან ფანცულაიამ გააკეთა საგმირო საქმე, მეგობრებო. ქრისტიანული თვალსაზრისით საგმირო საქმე გააკეთა. ეს ადამიანი წელიწად ნახევარია რა ციხე არა, უფრო უარესი, საგიჟეთში ზის და წამლებს ყლაპავს იმის გამო, რომ საგმირო საქმე გააკეთა. თქვენ კიდე დამდგარ ხართ, აქ მე მომდექი და მლანძღავ და აზზე არა ხართ თქვენ, ვინ დაიჭირა ეს საგიჟეთში, ვინ ჩასვა. ვინ ჩასვავდა საგიჟეთში? სამებიდან ქუდი ჩამოაძრო ჯვარს, რომელიც შეურაცხყოფს ჯვარს. ვიღაცა იტყვის სვანური ძველებური ადაწესიაო. არ არის ეს სვანური ძველური ადაწესი და ნუ გატყუებენ, მეგობრებო. კარგად გაერკვიეთ. ყველანაირი ესეთი ქუდი არის სატანური, იცოდეთ რა. ჩვენს ეკლესიაში სატანა რო არის შემძრალი, გამოფხიზლით. და ეს ადამიანი საგიჟეთში უნდა იჯდეს და ნატალია ფერაძე თუ ნატა ფერაძე ეხლა აქ უნდა იყოს სუსის მიერ, უშიშროების მიერ დაცული. თქვენ იცით რა მითხრა მე იმან? თქვენ იცით რა მითხრა დაცვამ, რო ვკითხე რატო გამაგდე მეთქი რა, იმ დღეს მანქანით რო ვიყავით მეთქი, შენ ხო ჩემი ნათესავი ხარ მეთქი და რატო გამაგდე თქო რა, და ამიხსნა ამ ადამიანმა. ეს არისო უშიშროების შინაგან საქმეთა სამინისტროს ტერიტორიაო. კაცმა ამიხსნა, საპატრიარქო არის შინაგან საქმეთა სამინისტროს ტერიტორია, ხალხო. თქვენ იცით ეხლა რას გეუბნებით? ლა სახში ზიხართ ეკლესიებში, ვითომ და ამ ეკლესიებში, სადაც სატანია, სატანა არის მეთქი ხალხო შესული და ჯვარ ჩვენს ჯვარზე ქუდებს ახურებენ, როცა მამაკაცმა, როდესაც ეკლესიაში შედის, ქუდი უნდა მოიხსნას. ეს სატანური სიმბოლური ქუდები, რომლებიც ხშირად გამოჩნდა ჩვენს ეკლესიებში, რა არის, ვინმე კითხულობს ამას? და მერე კიდე მე მეტყვით თქვენ, რატო დაიწყე გინება? მე მომეკითხება, თუ ერში ერის მამას სატანად, ერის მამას სატანაუსის თავში და მე რო გინებას დავიწყებ, მე მომეკითხება? ვის მოეკითხება ეგ?
Vis მოეკითხება ეგ ხალხო? Ის კაცი, ვისთანაც სტუმარი მივა და ქრისტეს ტიტულს ატარებს, არ შეუშობს და არც მოუსმენს და იქიდან გაასხმევინებს იმას, რა მოეკითხება, მითხარით. Მე არაფერი არ მომეკითხება რა. Ჩემი გინება ლოცვათ ავა რა, რო იცოდეთ ზეცაში. Იმიტომ რომ ეგეთი ხალხი კი არ უნდა აგინო, ვინც ზის ესე ნელთბილად სახლში და არაფერს არ იქმს უსამართლობის წინააღმდეგ და სატანის წინააღმდეგ, არამედ თავები უნდა დააჭრა ეგეთ ხალხს. გინება კიდე კარგი რამეა რა, რო იცოდეთ რა. Იცოდეთ კარგი რამე არ დაგადგებათ თქვენ რა. Când ugoni vart me suleli vigața da rom qviris ubralot ise me mamazecieri ise ubralot ar damaqebineb da qvirebas ra itsodet tsudi ram mogixtebat da mere tkuens tavebs da abralet es chemi gineba gagaxsendebat mere ra da gamogapkhizlebt ro itsodet ra bicho sitsmindebs gvilakhaven Brmad davdivart eklesiaši da ver khedavt katsma romelmats dainakha es satanizmi aigo da gaaketa sagmiro sakme chamokhada amjvars khudi da sagijetchi gvizis uke tselitsadi da randomime tvia eseti adamiani khalkho chven khalkhi vart amis mere chven khalkhi unda gvezodos adamianebo chven vart belenchverebi meti ara belenchverebi vart chven საცოდავი ხალხი ვართ, რომელსაც ქრისტე გვაფხიზლებს და ვერ გამოგვაფხიზლა. Უკვე 2023 წელი გადის. Ვერ გამოგვაფხიზლა ქრისტემ ხალხო, ვერა. ძინარე და დებილიერი ვართ, რომელიც ვერაფერს ვერ იქმს. Კიდევ ერთხელ გეუბნებით რა, რაც საქართველოს სულიერება დასუსტდა, საქართველოს მეფე წაერთვა, იცოდეთ. Ყოილა მეფე არ წაურთვიათ საქართველოსთვის, ეს ზეციური ძალების მიერ არის წართმეული, თორე რუსეთი ამას ვერ შეძლებდა. Საქართველოს მეფე რომ წაართვეს ზეციურმა ძალებმა, ეს იყო ნიშანი იმისა, რომ საქართველოს მოსახლეობა უნდა გამოფხიზლდეს. Არ იმსახურებს ის მეფეს. Და ეხლა კიდე უკვე არც შენ სამშობლოს არ იმსახურებო, გეუბნება ღმერთი. Gaptkhileben da gaptkhileba ari zecidan. Ruseti, vin agdia ruseti, vin misems rusets imis zalas, rom sheni territoriebi tsagartas, sheni vashkatsebi mogiklas. Tu shen ari imsakhureb amas, bicho, vin misems amas, vin mes uplebas, zeciuri zalebi tu ar datakhmdnen amaze. Aravin ar misems uplebas. Da še rom da gedzina ero, amitom az gapkhizlebs ghmerti. Phatsa gartva da samachablo. Pha da zeti tsagartva shvilo, pha da zeti, itsi ras nishnos es. Vepkhis tqaosani itsit ras nishnos es sakheli. Zeti itsit ras nishnos. Aricit, ho? Vizvel aparako, apamași. Eseti bicepi, bicho. Patriarchis gamorom. Tundac is mamaladze, an tundac ez levani. Tundac nebis mieri. Sa patriarchos gamorom. Sakanši zian, an sagijeci zian. Čven eri arkuia, halko. Ჩვენ არ გვქვია ერი, ჩვენ უკვე აღარა გვყავს დედა. Მოსულია სხვა მევენახე და დაესაკუთრა ამ ქვეყანას ხალხო. Მოსულია და აქ არის უკვე და ესაკუთრება ხალხო, ესაკუთრება. Ფერაძეებს ხელს აფარებენ და ამბიჩს არა? Არც კი გა Aravis ar utkhres amis shesakheb. Ise chumad gaaketes ek qolaperi. Sagijetidan arusheben dedmas dedmamas ushineben. Chven khuia, chven khuia, chven eri khuia chven. Ginebas vimsakhurebt, ginebas ki ara tsetskhls vimsakhurebt chven ra.
თქვენგანი, ყველა თქვენგანი. Da tungidats meits, ra, ro akamde qru viqavi da brma viqavi da ar vitsodi amis shesakheb, kho? Ginebaso? Gineba kide kargi gaptkhineba ara. Akla alishi gine. Alishi. Eli 100%-იანი ხარ სასულიერო ელიტა დაეცა და მეფეც დაეცა. Apa vin miscem da uplebas vinmes titi daekarebina chveni mepistvis. Rari. Aigres, aigets aig. Ekhrove. Amad is goniat, tashpanura goniat da amad ra goniat, itse es chovreba, ro vigatsa tsqvets, rusati tsqvets, dasavleti tsqvets. Da avitsqdat ro gmerti arsebobs. Gmerti ro uzenaesia da ro gmerti tsqvets qolaperze es da avitsqdat. Bicho, თქვენ მართლა ხო არ დაგაჯერათ მაგ სატანამ რომ ღმერთი არ არსებობს. Ღმერთი არსებობს, ბიჭო, გაგახსენებთ თუ დაგავიწყდათ. ბერებო თქვენ გეუბნებით და მღვდლებო. Თქვენ თუ არ გამოფხიზლდით, ერი როგორ უნდა გამოფხიზლდეს, მითხარი. Სატანა გიზით სათავეში. Როგორ სატანა, როგორ უნდა იყოს ის სატანა? გეტყვი რა. Შეფარვით არის ის ქრისტე. Apa Christes titul scoas visul codebdinen, visa aks upleba rom Christes tituli itsodos tavis tavze. Vis romel romel tsmindats aks magis ambitsia, ro utsmindesi utsodos tavis tavs. Mitkharit ra. Ar vits tken es tsmindanoba ese tsarmogidgenia da utsmindesi da unetaresoba, ese igi შეიფერებდეს ცოცხალი კაცი უწმინდეს და უნეტარეს ამ ტიტულს ის არის წმინდანი თქვენ ასე გგონიათ? Არ ვიცი როგორ გამოგაფხიზლოთ. Მე ყველაფერი ყველანაირად მათქმევინა ღმერთმა, მამაზე ციერმა რა. Იცოდეთ არც ერთი სიტყვა არ გამოიდინების სული წმინდის გარეშე. Arts ერთი სიტყვას არ მისცემს სული წმინდა ადამიანს იმის უფლებას რომ სიტყვა გამოედიოს ადამიანის პირიდან. Და ნუ აწეპებთ ყველაფერს ბოროტს. Ვინც ბოროტია ის შეიცანით რა. Ვინ უწოდა თავისთავ სული წმინდავარო? Ანუ უწმინდესი და უნეტარესი ვარო, ვინ უწოდა ამ ჩვენ საქართველოს ისტორიაში ერთადერთმა ადამიანმა მხოლოდ? Ეს არის ილია მეორე. Ვინ გაბედა და ვინ იკადნიერა ის, რომ 40,000 ადამიანი მოენათლა? Ეს არის ილია მეორე. Ვინ გაკადნიერდა, რომ ჩვენი ქვეყნის დამაქცეველი ადამიანები დაელოცა შევარდნაძე და მისი ბანდა? Ეს არის ილია მეორე. Ვინ გაკადნიერდა? Და საპატრიარქოს ვერცხლები და ოქროები შემატა იმის მაგივრად, რომ წმინდა ხალხი შეემატა. Ეს არის ილია მეორე. Ვინ გაკადნიერდა? Და ვინ ააშენებინა ამ ქვეყანაში ოქროს თავიანი ეკლესია? Ეს არის ილია მეორე. Ვინ გაკადნიერდა, რომ ბერი განეკვეთა იმის გამო, რომ სტაფილოს წვენი არ დალია თურმე მან მისი გამოწოვილი? Ესე ვთქვა რა. Ვინ გაკადნიერდა, რომ ეკლესიიდან ბერი ამის გამო განეკვეთა? Ეს არის ილია მეორე. Ვინ გაკადნიერდა, რომ დაეშვათ ქვეყანაში 17 წლის ახალგაზრდები ბერად აღიკვეცათ? Ეს არის ილია მეორე. Ვინ რამდენი ჩამოთვალო კიდე? Ჯულის კანონი ჯერ არ წამიკითხავს. Ჯერ გეშინოდეთ ჯულის კანონს, ეხლა ვიცხებ. Არ არის დედიკო ეს. Ეხლა ვიცხებ ჯულის კანონის კითხვას და ვაი თქვენ. Ვაი თქვენ, მე იქ ვიხილო საქმეები და გამხილოთ თქვენ საწყლებო. Ero, შენ არ ახარ თლად ესე გამორიცხული და უდანაშაულო. Ხმა გაგამოსაღები.
გამოსაჩენია ჩვენი საპატრიარქოს მიერ დაფარული და დამალული ქართული წიგნები. Marto ce mi laparaki ara presar gishveli tkven. Da marto es mkhela ara presar ushveli sam kveqanas. Vigatsa itqis Khristes meoret moslas davelodo to. Da Khriste geubneba, shen gamobkhizlebas velodebio. Mashliti unda gamobkhizldet tu ara. Imit rom rats Khristem dagwariga is sakmeni gavaketot. Da ra dagwariga Khristem? Chemnaeri gakhdito kho? Gitkhrat Khristem kho? Rogori iqo Khriste? Daushia es shekitva vinmet savis tavistvis. Khriste rogori iqo? Sakhshi ijda da vinmes elodeboda? Mamaze tsieri mama kitkhos da gadamarchenso? Rasaketebda Khriste? Vigatsa metqvis, Khriste ari lanzghevodao. Khristes ratunde da lanzgva, rotsa pirdapir amkhelda khalks, midioda da pirdapir amkhelda rabebs, rashi iqnen damnashaveni. Tavze aqrida dakhlebs, rotsa manikhila Yerusalemshi. Amkhela vaqroba. Yerusalemshi ikhila man zustad qolaperi umsgavso da umgvano. Ყველა წიგნი არის გადაკეთებული და გაყალბებული ებრაულ ბერძნულად. ქრისტე არავის უცდიდა. ქრისტე მოქმედებდა და იცოდა შულის კანონები. ყველაფერი იცოდა ქრისტემ. თქვენ იცით? იცით რამე? მარტო მე რომ მისმენთ და ჩვენგან იგებთ ხოლმე რაღაცებს? თქვენგან უნდა ვსწავლობდეთ და თქვენ კიდე ვისოლოდებით სხვისგან სწავლას? Când unda istalot, cum dai gotras la paracop, vartuara mi martali, la paracop tuara sinam dileste, ceșmariteas. Când tu arget sodina, taba visuna kithot, schwaz, satanism sahureb, si cruarian eclesiași, imatuna kithot, imatuna miendot, mera saubro. Marto imatze unde dam harot, sodna. Vait cu spatrons. Vait cu spatrons, mincese picot. Vont cu Christ să ariți. Parolba mkhneoba tkuen shvilebtan ertad kidem beri tkuenaeri shvili da ekharos kveqanas tundats 10% chemis chatro metso silob sakmarisi tsodra ganatseba da nebis qopa vikonia da tkuen tkuenaerebs daudge gvebit shegiciet natisqebis zalo da madli madloba revas revasi ისწავლეთ რა, ისწავლეთ რა, მარტო ყურებ გამორეცხილები რო არ იჯდეთ და მისმენდეთ მე თქვენს, ისწავლეთ რა. ცოდვა არის ადამიანი, მარტო თვითონ რო იცის. ცოდვა რა, ის ადამიანი ძალიან ცოდვა. ისწავლეთ რა, ისწავლეთ. გეუბნებით კიდევ ერთხელ რა. Ჩვენ გმირი ადამიანი, რომელმაც პირდაპირ ბოროტ შეებრძოლა, ხო? სატანა შეებრძოლა საგიჟეთში გვიზის და ჩვენ რას ვაკეთებთ? არაფერს. ნატა ფერაძის აქციას მთელი უშიშროება დაუდგა და მთელი სამღვდელოება საპატრიარქოს და მერე მივიდნენ და ლოცესი კიდევ პატრიარქი, რომ კარგი ხარო, რომ დაიფარო ნატა და ის აღარ ახსოვთ, რომ ამალაძე გამოაკეტინეს ციხეში და ლევანი კიდე საგიჟეთში. არ იცით თქვენ ეგო? მედიამ არ შეუწყო ხელი, რომ გავრცელებულიყო ეს ინფორმაცია? თქვენ შეაჩერდით და მიაჩერდით მაგ მედიას და თვალები დაგეთხაროთ მაგ მედიის ყურებით, რომ იცით, რომ გატყვი მედიას საერთოდ არ უყურებ. ვაფშე არანაირ შეხება არ მაქვს მედიასთან, რაც მივხვდი, რომ ეგენი მატყუარა
Gaki dulebi arian, imis mere da me magat agar uqulo. Tken kida 24 saati televiziaze gaqt chartuli da medias, ise da medias emsakhurebi tken dros medias akharjebt da ra unda gitkhat me. Gineba kide kargi ramia tkenats mogdit chengan. Chuen qvas mama Nikolozis sakhit sakartvelos mepe Georgi me 13. Edideba mis sakhis. Modi ra ese vtkvat ra jer aravin ar mepe ara qvas chuen ra me ver khvedav ak mepes versat. Mepe ro iqos am khokhanashi sakmeebs gaaketebda ra. Es aris chemi gulsipeli azri. Da sakmeebs tu gaaketebda dagvanakhebda kidets. Chumat ar gaaketebda is sakmeebs. Ar vitsi vins ginda is utsodet adamianebi, ra vitsi zogi Tamaria zogi me Davitia zogi Georgi Primalea zogi, sari zogi, sari vins ginda isi cu sacartolos rahte, ba sacartolos e mai interesant. Sacartolos roara periarșoale, e guicida, rame pe zginda, da, vinme pe zginda, isi cu za isi gita sau isi sacși tu unda, aramac magaze pretezia, rame aramac pretezia. Ihos. Tu ginda ihos, David meca, David agmașenebel, tu ginda ihos. Criste, tu ginda ihos, magram, sacartolos roara periarșoale, așcara, ra. Me verdavi cereb, imi masos sat anag merzem magaria. Ra verdavi cereb, da, tu Cristia, vihatza am cu canaze, mașin, tu Cristia, Mosuli am cu canaze, mașin, vici drogorți mova Criste, rom, sasticat mova, ho dasci, sasticat, halsta. Davigero, ehla. Davigero, ehla, verereva, am satana, zraujic, rasve garereva, vergavica. Ola pe stavici druax. Mașini meragas makuireps, verhutevi, meragas makuireps, mama zecieri. A satana makuireps, satana satanis cina, de. A, șem stari, var, stari, var, me var stari, ho. Sakura de șans, vincaris, stari. Să patriarcheze, ce vede, trebuie să arăți ce ulei privi. Jeepit, șavi, șușabit, vezi da vina, ca vinari, sminico. Da. Să patriarcheze, ce vede, da, să patriarcheze. Romensat, s-a dat uzit, ismi, ismi, desta. Dedico, rada ge martat, dedico. Rada ge martat. Live shivar, dedico. Live shivar. Ahlahans gipovet, beurt, kwenunaers, busmen, visat sistema al mainstreamului media malaus, dat kweni chanat, elebi, zahmovacine, gau, gai hareti, socleta, mostrebodet, simartlis, gai hareva, sakatoj, gai haret, rare, vazi, madloba. Ai e grac argitalot sa gavi gehla, cum se siamamna. Ehla busmendira Beri Gabriel Chanet Zereps, da, Beri Gabriel Ambobs, nu da iki depto, cels kwevito, sitzmindeps, nu atarepto, rada. Amat ma adgren, bicho shalva ruaris, ce ni ara ce ule primi shalva mgudeli, da, superstar rogahta. Tauis, Ana Poraze, ukidia imhala Beri Gabrielis. Gamosahuleba, irdapiri ma asosat gilzeda, idem koemot. Gamagebinet, haho, an toale biara gaktan, ure biara gaktan, mira, rama mihila, ese ure bita, ese toale birom, vehar dau huce, gamagebinet, ra. Gamagebinet, ez morcone halki, dam dgarharta, am dkadagebezet gahard, irvalocebezet gahard, ure biara gehile, bat, toale biara gehile, bat. Mă vor ca vii răzii roalotce bia, eseti, cam a găbinet. Eseti răzii roalotce au da, moi ismi nu adam ien marog, iki da nu pro dachlonge bolit amo xuide, cam a găbinet. Gule misca de bata răzii roazerovi de ki xolme, cada găbas roaus mendi mere, iset răgat sa si cada găbda, es mxudeli rom, Criste zrat oaraxenem smet cu picrob dira. Să dai carga, Criste, axenev da vigaza Petres, Paules, schwatz, mindanev, zimaz, imi saxielev, zami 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 saxielev
ისინი ხო ქრისტეს ემსახურებოდნენ. ქრისტეს საქციელებით გვიქადაგეთ ხალხო, რომ ვიკითხო მთელი ცხოვრება ვერ ჩავათავებთ იმ მის სიტყვებს და მის საქციელებს. მისი სიტყვებით ილაპარაკეთ და იქადაგეთ, რატომ გეშენიათ ქრისტეს ხსენების ასეთი, რა დაგემართათ? Თქვენ თუ ბოროტების მანქანას არ მიყვებით, გამაგებინეთ ქრისტესი, რატო გეშინიათ? ვღდლებო და ბერებო, თქვენ გეკითხებით რა ეხლა? ვიღაც გავიარე, რაღაცა მივედი, ჩემი ძმა იდგა იქ, ბერია ხო ჩემი ძმა, დედაჩემთან მივედი კორპუსთან და ჩემი ძმა იყო ჩამოსული წყალსავსებს ხოლმე მიაქვს ბერებთან ყოველდღიურად. მამაო! Mamao, mamao's numeri momenti, mamao, mamao's utodeben chem zmas bears. Romelmat Iriver damuts at our shake our Iriver damuts at our shake our room. Patriarch chem tissu swing this down in terms of Mercer Magla Dagena. Mear which is Ramde Sina no Shiamagram. Rutsamuat Sina borrowed my chems in a shaky gavigera. We sat Ariareben egg down in a head and mumas men in a mertmara. Ეხა იმას გონია რომ წამოწდა. შემთხვევით არაფერი არ ხდება და წამოწდენით არაფერი არ ხდება ხალხო. ჩვენ რომ ყრუები და ბრმები ვართ, მაგას მიგვანიშნებს ღმერთი. Თამარ მამა ნიკოლოზი მდუმარებაში ალბათ აქვს გამოსვლას დრო და რომ გამოვა სატანას და მისი მსახურის და დაცემაც მაშინ იქნება. Bicho, e satana tu gardaițala, mere, ginde gamosula, ginde are razi, e gamosul. Are zog geri se zainteresat itcuit holme. Hmert ma carga tam copos, beri Nicolozi tu, rogorț, nari mani tu, rogorț, ginde ti se uțodet. Quen, quen tu ești Cristi, aegda. Eha, geub nebitra. Ნებისმიერი ადამიანი, რომელიც ქრისტეს შეუერთდება თავისი საქციელებით, თავისი არსით, იმას ქრისტე ეწოდოსო, წერია სახარებაში და გასაგებია, რომ ღვაწლში არის ნიკოლოზი და შესაძლებელია, რომ ქრისტეს ხარიშშიც ავიდა უკვე, შესაძლებელია. Მაგრამ სანამ საქმეებით არ გამოჩდება, ხო? Ჩვენ არ გვაქვს უფლება რომ ვუწოდოთ ვინმეს ქრისტე. Მე ამას გეუბნებით ჩემი გულწრფელი აზრით რა. Მე რაც ვიცი სახარებისეულად, რაც ვიცი ის რომ ჩვენ არ გვაქვს ადამიანებს უფლება რომ ადამიანებს ვუწოდოთ ქრისტე. Როგორც პრეტენზია მაქვს მე პატრიარქზე რომ ქრისტეს ხარისში ყავთ აყვანილი, ოღონდ შეფარულად უწმინდეს და უნეტარეს უწოდებენ. Ისე ჩვენ არ გვაქვს უფლება, სანამ ქრისტე თავის თავს არ გააცხადებს, ჩვენ მას უწოდოთ ქრისტე. Არ გვაქვს უფლება ამის. ამიტომ მე ჩემი თხოვნა იქნება რა, თუნდაც ნარიმანის მრევლის მიმართ, რომ ნუ ვუწოდებთ მას ქრისტეს. თვითონ მან უნდა თქვას, რომ მე ვარ ქრისტე. ან საქმეები დაამტკიცოს. მე პატივს მცე, იმიტომ რომ ერთადერთი მრევლია, რომელიც აქტიური არის საკუთარი მოსახლეების დასაცავად. Არავინ არ გამოსულა. Საკუთარი მოსახლე დაეცვა. უსამართლოდ რომ ზის, ან საგიჟეთში, ან ციხეში, ერთადერთი მრევლია, ნარიმანის მრევლი, რომელიც აქტიურობს. Მე სხვას ვერავის ვერ ხედავ აქტიურს რა. Ამ ქვეყანაში, ამ სოდომ გომორული ცოდების დამაარსებელ ადამიანს თაყვანს ეცემენ და ეთაყვანებიან. Მე ვერ ვხედავ მაგაჩი ის რომ ქრისტიანული თვალსაზრისით ბიჭო შენი შვილი არის. Კარგი ვთქვათ იმან სადა შენი მოწამლა უნდა მიუტევო ციხეში კი უნდა ჩასო. Შენ თუ წმინდანი ხარ შენ უნდა მიუტევო ამ ადამიანს. ისე უნდა ქნა რომ იმან ვერც კი გაბედოს ბიჭო ბერი გაბრიელი შენზე მეტი იყო. Машин იმას რატო არ აკყავთ ის უწმინდეს და უნეტარესობის ხარისხში? Იმას არავინ არ დაუჭერიანებია ციხეში. Ვერ გაბრიელს არავინ არ ჩაუსვია ციხეში. Შენ კიდე რამდენიც გინდა იმდენი პატრიარქო. პატრიარქო შენ გეუბნები რა. ღვთისმშობლის ხატს რომ ქვა ესროლეს იმას ხელი დააფარე. Da, da, ის ქალი.
Mă îmi calis cine a găsit cara pe diara macra. Iș cali vigat să şeize băriș dacă îl avem bolii. Tuiton arii coeg mici inițiativă. Magaș credam me. Magram păcti să xese şeniz dăit să vida. Adamieni romel mătum. Sîți mîndeze, uți mîndură ba îi doa gât mogigdo. Iis adamieni să gîjeți ceasui. Mite care tu arăți cu niște arți unul ba gât motriale bula ba ichamera slăbaracă. Ghtuisu sahuria. Beri Nicolae ro ghtuisu sahuria, ek chem tuisaz natelia da qvelastvis natelia. Aba magisi ar sheeshindebodat magat. Verapers ver ushobian, ertadeti ber Nicolae ver ushobian verapers. Magram ertadeti es momivida qurat rom khmaro amoiqos moklaven. Ar vichi, ar vichi, ar vichi, magram gvertma kho ichis. Mărti vichira, Beri Nicolae mreuli, aris aktiuri, tavisi mosaxsa, tavisi moqvasis mimart dasatsavat aktiurobs. Miuxedavat isa rom amas media ar ashgherebs da pirikit gadmotrialebulat ashgherebs rom turme Beri Nicolae gijebi qavsi ik mimdevrebi da vigatsa adamianis aghelvebul mdgomareobas gadaigeben da imas gaashukeben rom ai nakhe ramdeni giji qavs Beri Nicolae. Ik vihavi misuli, me gijebi armina haus. Ik ceule brivi adamiane bit ganan. Tavisi si suste ebit da simagle ebit. Media roima sa jgerebs. Beri Nicolae tsinaagdeg, eti mitxarit. Patriarchi tsinaagdeg az vitom ro moundebat kholme da dashchirdebat, mashin gaajgereben ragatsa tsud momentebs vitom. Mitxarit ra ik videki da aravin qura darighit. Ra naklebi mizezia imisa rom patriarchi qurebit daiqirot rodesats natruls arigebs naklebi mizezia algat da mitxarit ra medias vekitxebi ekta erti tsuti dediko khelebi gaachere khelebi ar sheidzeba amaze daqera tore da dasruldeba video gesmis gaitisheba Gaitisheba, dedico, acțeria ro gaitisheba, da gaitisheba, gaitisheba. Aga, dedo itila, aga ușfet. Gaitishot? Ala. Mașin gaitisheba, geubnebi. Ala. Aga, maga să-ți arde acel tu, gada itreba. Cred că imem goni să-ți arde acel tu, gada itreba. Megubre, boss, ia bani cu ceva. Mapa tie. Ce mergai? Ce mergai? Ce mergai? Ce mergai? Ce mergai? Ce Imas megobars ver uchodeb. Chem gobshi avzikhat tken ra. Me im adamianebs uchodeb megobars, vinz aktivis. Khat ubralt maqurebeli. Kargat iqavit ekhla da gebshidobe. Me minda, me minda da vashiru.